ეხა ერთი აკაცუკის ის ვნახე რა. რა ქვია? ტრაფარეტი რა. გავგიჟდი ბიჭო, აქედან შევხედე, ვერაფერს ვერ ვხვდები, რა უნდა ამ კაცს. იქ მეთქი იქნებ დავეხმარო მართლა რამე მეთქი რა, რა წერია ამ ბანერზე. იქიდან შევხედე, არაფერ ვერ გავიგე ვერაფერი, გავუშვით, იქნებ თქვენ გაიგოთ რა უნდა ამ კაცს რა. ნანუკა გავრილოს მეც უზავდა დიდება თიკას. და მარტო რო დგას თან ოღონდ მარტო რა უნდა ამ კაცს? გავაგებინე. თიკა ვინ არის? კარგი ხო. ვინ არის? ბოკუჩავა ვინ არის? თინა არ არის, ისე რა თიკა? თიკაც არის? თიკა. აი მე რატომღაც რუხაძეზე წავედი რა, რატო წავედი რუხაძეზე? თიკა ის არის და ეს თინაა. არა, თიკა ეს თიკაა? ეს არის თიკა. ხო, და რა ეწერა? დიდება თიკას. დიდება თიკას, დიდება, დიდება. ანუ არც მწვანე დაწვა და არც შამფური რა, ისიცო და ისიცო რა, რომელიმე ერთ პატარა ბანერში მოამონტაჟა ყველაფერი. დიდება უფალს, დიდება უფალს, დიდება მარტო უფალზე ითქმება, უფალზე. რა დიდება თიკას მაგალითად? დიდება თიკას, ჩემი არია.